მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ კვლავ და კვლავ. Ჩვენი შეხვედრის ადგილი ეს არის დღეს ტაძარი, ყოველგან არის უფალი და ყოველსავე აღავსებს. თქვენ გახსოვთ ლოცვა მეუფეო ზეცათავო ნუგეშინის მცემელოს სულ ჭეშმარიტებისაო, რომელიც ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებს. აი ყოველგან არის და ყოველსავე აღავსებს, მაგრამ განსაკუთრებული შეხვედრის ადგილი ეს არის ტაძარი. ასევე განსაკუთრების შეხვედრის ადგილი უფლისა და ადამიანის შორის ეს არის გული, მისი მეტაფიზიკური ცენტრი, მისი არსებისა. ადამიანური არსებისა. ქრისტიანობა ზუსტად გულზე გამავალი რელიგია. ამიტომ რა თქმა უნდა, დღისით და ასევე განსაკუთრებით ვიტყოდის შეხვედრა უფალთან ხდება ღამით. დუმარებაში, სიჩუმეში, სიწყნარში დაწყარდება ყველაფერი და ადამიანი ლოცულობს და ღმერთს ხვდება თავის მდუმარების სივრცეში. ესეც საოცრებელი ფაქტია. გახსოვთ თქვენ, რომ დუმარების ღვაწლის განსაკუთრებული ღვაწლი, სიმშვიდის ღვაწლი, დუმარების, დაწყნარების სანამ უფლის მადლის შემოვა და ადამიანი ღვთისნებას გაიგებს, ყველაფერი უნდა დამშვიდეს, დაწყნარდეს, დაილექოს. ამიტომ ღამით ლოცვას დიდი მადლი, ღვთისმშობლისადმი ლოცვას ღამე, ადრეც მithქვია ძალიან დიდი ძალა. თორემ დამშვიდეს უნდა ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ამბრეული, ძალიან ტოქსიკური სივრცეა ვერბალურად, ძალიან ტოქსიკური სივრცეა აუდიო ვერსიაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი შხამები შემოდის აუდიო ვერსიით, ვიდეო ვერსიით, ანუ ყურებით, ინფორმაციული ვერსიით, მაგია ინფორმაციული, გარკვეული დისკომფორტი, რომელიც შემოდის, ეს უზარმაზარი ხმაური, დილსიტყვაობა, სოციალური სივრცე დაბინძურებულია, კოლექტიური ცნობიერის ნაკადები ტრიალებს, იმდენი რაღაცა უხილავი ბრძოლები და ამაში კიდევ დაწყნარებული იყო, ერთადერთი თუ აი ცოტათი ღამე მოისვენებ რაღაცა ცოტა ნახავ კომფორტულ განმარტოვდებ, როგორც სახარების წერია, ცოტათი აი ესე დამშვიდებული დადგებ მუხლებზე და ილოცებ. ისიც კიდევ თუ მოახერხე. ამისთვის მადლობა ღმერთს შესწირ. განსაკუთრებით მდუმარებაში, თვით ჩაღრმავებაში. უფალი ყოველგან არის, როგორც აღმოჩნდა, ყოველსავე აღავსებს, მაგრამ განსაკუთრებით როგორც ზეცაში უფალი, ისევე შენს გულშია, შენს სიღრმეშია. ამიტომ თვით ჩაღრმავება ეს იგივე ღმერთთან შეხვედრა. შენ თავს თუ ვერ აკონტროლო და ვერ მართავ, ვერაფერს ვერ შეძლებ. ენერგია, მადლი, ღვთაებრივი ხელთუხლიანი ენერგია, რომელიც შენში შემოდის, თუ ამას სწორედ მიმართულება არ მიეცი, ის ენერგია გაგეცლება და ვერ დახარჯავ იმას ღვთისაიდად. ეს ენერგია გაგეცლება და უმართავი, შენში შემოსული შენი უმართავი, ხორციელი, სამშინველისეული და სულიერი უმართავი ნეგატიური რაც არის შენში ძალები შეეწინააღმდეგება ამ ენერგიას და ენერგიას რომელსაც ვერ მართავ, შენ ვერ მოიხმართ, სხვაც ვერ მოიხმართ, იმიტომ რომ თუ ენერგო ვამპირი ვინმე გვერდზე აღმოჩნდა, გამოგწოვა ეს ენერგია, ისიც ვერ მოიხმართ ღვთისაიდად. ანუ გაედინება ეს და წავა. სადღაც, არ ვიცი სად. ამიტომ შენი ცნობიერება ყოველთვის უნდა იყოს შვიდი, წყნარი, როგორც აუხელბებელი წყლის ზედაპირი, რათა მასზე დაუბრკოლებლად ირეკლებოდეს ზეციური რეალობა. ვრუბლებიდან დაწყებული, მთვარით დამთავრებული თუ მზით. უეცრად არაფერი არ ხდება, ყველაფერს თავისი მიზეზი აქვს. ჩვენ გონია რომ რაღაცა შემთხვევით მოხდა, უეცრად მოხდა. ყველაფერი მწიფდება. წვეთი ქვახს, წყლის წვეთი ქვახს ხრეთს. თანდათანობით მიზეზშედეგობრივი კანონების უცოდინარობა ჩვენში ბადებს ეგრეთ წოდებული შემთხვევითობის ფაქტორს, რომ შემთხვევით დამეჭირა ხელი რაღაცაზე. შემთხვევით ტელეფონზე დავრეკე, შემთხვევით არ ხდება, შემთხვევით კი არ დაგერეკე, ის დაგეჭირა, ესე იგი ზოგჯერ ხდება, ნახე უტრირებას ვაკეთებ, მაგრამ ხდება ესე, ხო? ის უნდა დაგერეკა და კარგია რომ დაგეჭირა ხელი, ადეკვატური მას შემთხვევებს ვეძახ, ხო? რა თქმა უნდა, შემთხვევით გამოვიხედე მარჯვნივ თუ მარცხნივ, შემთხვევით დაგინახეთ, შემთხვევით შეგხვდი, ასევე შემთხვევითობა არ არის ესეც. იქაც გარკვეული მიზეზშედეგობრივი კანონი იჭრიდება. შემთხვევით გაგიღიმე, შემთხვევით დაგინახე და ასე შედა. არა, ეს შემთხვევითობას ჩვენ უძახით, თორე ის თავისი მიზეზით მერე რო გადის დრო, აი მერე მიხვდები რა იყო შემთხვევით და რა არ იყო შემთხვევით. აქაც ჩვენ შემთხვევით არ მოვსულვართ, ხო? მოვედით, იმიტომ რომ ჯერ როგორც აღნიშნე, უფალთან შეხვედრის სივრცეა, შევხვდით ერთმანეთს. მერე მოვედით იმისაც, რომ ეს ახლა მიზანი გვაქვს, რომ მოვიდე და ვილოცო და ვეზერ. ვინც ახლა შემოიარა, ой, შემთხვევით შემოსული შემოიარა, ვიღაცა უცხო, არა, შემთხვევით ის მეთქო მოიყვანა, რაღაცა ნაკადს გამოაყოლა, როგორც წყალს თევზი, ხო, გამოაყოლა, შემოვიდა, მოვიდა. თავარია, რომ ის სარწმუნოების ბადეში გაებას შემდეგ. ხო, გიწოდებთ მეთევზე თუ
ადამიანთა სულების მეთევზე. ხო გიწოდებ? აი ეს ამიტომ საწურეს ბადე რომ გადაგდებულია, ის შემოვიდა ის ლამაზი თევზი, სულიერი პირმეტყველი თევზი და გაება იმ სარწმუნოების ბადეში. სიყვარულის ბადეში, ხო? გადარჩენის ბადეში, ის კაცებელის ბადეში კი არ გაება, რომ დაიჭიროს როგორც ნათქვამია, ხო? სასხილდინ დადგინებული იმას არ უჭერს ცხოველთათვის არა აქვს ზრუნვა. იმიტომ რომ დაიჭიროს და მოკლასო, დაიჭიროს და ანუ იმ სხერფლად კაცებელი ხო არა, პირიქით. მაცხოვნებელ ბადეში გაება და სიყვარულებრივ ბადეში გამოი, პირიქით უფრო გზა გაეხსნება მასა წინ წავამერე და ის თუ არ გაგლიჯა ის ბადე, ზოგი მოდის და შემდეგ გაგლიჯავს იმ ბადეს ხოლმე და აი ესეთი სარწმუნოების ბადეში გაგლიჯავს, მერეო, აი მერე უკვე საერთშია, რომ გადის ღია სივრცეში, ღია ოკეანეში, ასე ვთქვათ. იქ უკვე მრავალი დაწებელი არ ჩასაფრებული. ხილული და განსაკუთრებით უხილავი. ამიტომ იქ უნდა ფრთხილა, იქ უკვე ვეღარ გააკონტროლებს. ამიტომ იქ საშიშია და გაუთვალისწინებდა რისკ ფაქტორს დაექვემდებარება. შეიძლება არც არაფერი მოვიდეს და უკან შემოძვლეს ისევ, დაფეთებული უკან შემოვიდეს, შეეშინდეს, მიხვდეს, რომ შეცდომა ჩაიდინა. რომ გავიდა საეკლესიო ჯულის სივრციდან, ისე სიმბოლურად ვთქვათ. მაგრამ სასურველი არ გაგლიჯოს, რომ შემოვიდა ღვთის სიყვარულის ბადეში გააბა უფალმა, მადლობა შესეროს უფალს და იყოს და იკვებოს იქ, რასაც უფალი მას მისცემს. და ამაზე მადლობა შესეროს ღმერთს და დიდება მამასა და ძესა და წმინდა სულსა, სკოლა და წმინდა სამებას, რომლის სულთმოფენობის, რომლის დღესა სამების დასავლი იყო, სულიწმინდის დღეც იყო. ის შემოდის ჩვენში, იმკვიდრდება ჩვენში, სულიწმინდა ნუგეშინის მცემელი სულია, გვანუგეშოს, გვასწავლის, მოძღვრავს დამოძღვრელი სულია. კითხვები დაუსვით უფალს, აუცილებლად პასუხს მიიღებთ, ილოცეთ, ევედრეთ, აუცილებლად პასუხს მიიღებთ, ითხოვეთ, ეძებეთ, აუცილებლად მოგეცემოთ ყველაფერი. ითხოვეთ და მოგეცეთ თქვენ, იერეგდეთ და განგეხოთ, ეძიებდეთ და ხპოვოთ. ჩვენ ვიცით ეს სოდვილება შვილებისთვის მიცემა და კეთილგანწყობილი ადამიანისთვის მიცემა რაღაცის და სიკეთის გაკეთება და ვინც შექმნა თვითონ ადამიანი, რომელსაც რაღაც იცის, ხატება მისცა და მსგავსება დაავალა, იმან არ იცის. თქმა უნდა, იქნება ეს, ამიტომ გლოცავ და ამ კეთილ გზაზე წარმატებას გისურვებთ ყველას დიდი სიყვარულით. ამინ.